2021 წელს რთველი კადასტრის მონაცემებზე დაყრდნობით ჩატარდება. კახეთის რეგიონში ვენახების რეგისტრაცია და საკადასტრო ინფორმაციის განახლება უკვე მიმდინარეობს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მევენახეობის კადასტრის სამმართველოს უფროსის დავით მაღრაძის განცხადებით, საქართველო არის მეღვინეობის მევენახეობის ქვეყანა და როგორც მომავლისთვის ისე დღევანდელი ანალიზისთვის ღვინის სექტორს ესაჭიროება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ჯიშური შემადგენლობის და ასაკის ვენახებია რეგიონში. დავით მაღრაძის თქმით, ვებ-პროგრამა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სწორი ორიენტირები იყოს დაგეგმილი, იმისთვის, თუ რა სახის პროდუქცია შევთავაზოთ მომხმარებელს, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. პროგრამაში რეგისტრაცია დაწყებულია, პროცედურები კი უფასოა. მევენახეებს პროცედურების გავლის შემდეგ ყურძნის ჩაბარება გაუადვილდებათ. დღეს ეს ინიციატივა ადგილობრივმა მევენახეებმაც შეაფასეს. Თქვენი პირადობის მოწმობით ჩვენ მოახდენთ თქვენს დარეგისტრირებას. Დაახლოებით ამისათვის გვჭირდება 9:30 საათი. რეგისტრაციის შემდეგ, როდესაც მევენახე გადაწყვეტავს ყურძნის ჩაბარებას, შესაბამისი ინფორმაცია გამოჩნდება ყურძნის ჩაბარების დროს პროგრამულად. Ანუ ხდება დაკავშირება ვენახებისა ყურძნის მოსავალთან. შედეგად მევენახე, რომელიც იქნება რეგისტრირებული, მას გაუადვილდება ჩაბარება და ამავდროულად მიღებულია გადაწყვეტილება, რომ საკადასტრო რეგისტრაციის შემდეგ იქნება შესაძლებელი ყურძნის ჩაბარება. Ანუ ერთმანეთთან არის დაკავშირებული ეს ორი პროგრამა. Და აპირებთ, რომ შევავსოთ ეს რაღაც? Რავით, თუ აუცილებელი იქნება, რავით შევავსებ, მაგას ვიზამ, რავით. Ну, პირველად ვიგებ მაგას და როგორი რა მარტივოს. Წელს თუ გაიარეთ რაიმე პროგრამაში რეგისტრაცია? Არა, გავაპირეთ. აპირებთ დარეგისტრირებას? კი.